69 წლის ფოთოლმა ღვაწმოსულმა პედაგოგმა ქალბატონმა ნატრული ტაბიძემ უარითხა სახელმწიფოს ჯილდოზე და 60-ზე 10 კრედიტი მიიღო. ტაბეთოლიეს გადამღები ჯგუფი ესტუმრა პირველ საჯარო სკოლას. სამინისტროს შემოთავაზებულ ჯილდოზე უარი განაცხადე და გადავწყვიტე გამოცდების ჩაბარება. საგანში ქიმიაში მივიღე მაქსიმალური 10 კრედიტი, რა თქმა უნდა, სასიამოვნო შეგრძნება, თუმცა მე ამ შედეგს ველოდი. მე მაქვს საოცნებო გეგმა, მინდა ლაბორატორიის ძველი ინვენტარი შევცვალო თანამედროვე ლამაზი დიზაინის ინვენტარით და გავაკეთო საზაფხულო სკოლა. რესპუბლიკური საზაფხულო სკოლა, ქიმიის საზაფხულო სკოლა. გასულ სასწავლო წელს განხორციელეთ პროექტი მოგზაურობა ქიმიის ჯადოსნურ სამყაროში, მისი უდიდებულესობა ქართული სიმღერის თანხლებით. ვგეგმავთ უფრო მასშტაბურად ამ ღონისძიების განხორციელებას ისევ თავიდან. ნატული მასწავლებელი უფროსი თაობის ერთ-ერთი ღირსეული წარმომადგენელია, რომელმაც შექმნა კალაკფუთის პირველი საჯარო სკოლის სახე და შეინარჩუნა და დღემდე აგრძელებს ამ სკოლაში ქიმიის სწავლების ტრადიციებს. ვულოცავთ ნატული მასწავლებელს საგნობრივი გამოცდის ჩაბარებას და უმაღლესი კრედიტის მიღებას. არც არავის გაკვირვებია, უბრალოდ ეს არის მაგალითის მიმცემი პედაგოგებისათვის, რომ ნებისმიერ ასაკში შეიძლება უპასუხო დროის მოთხოვნებს და ახალ გამოწვევებს. ნატული მასწავლებლის შრომის მოყვარეობა, საქმისადმი დამოკიდებულება მაგალითია თითოეული ჩვენგანისათვის, გოგისათვის, მოსწავლეებისათვის. ამდენად მოსწავლეებს აქვთ შესაძლებლობა ჩვენ სკოლაში დაეუფლონ ქიმიის რთულ და საინტერესო მეცნიერებას. ნატული მასწავლებელს ვუსურვებთ დიდხანს მოღვაწეობას და პედაგოგიურ საქმიანობას. მოძღვარი, წრთნელი, სულიერი დედა ან мама, ასე უწოდეს მასწავლებელს ერისკაცებმა. სწორედ ამ სიტყვებს მიუსადაგებ ნატული მასწავლებელს მისი ცხოვრების წესიდან გამომდინარე. ნატრული მასწავლებელი ეპოქა. ბედნიერი ვარ, რომ მიყვები ყალდაყალ, ვიზრდები მასწავლებელთა მასწავლებლის შეგირდად. ვუსურვებ მას ღვთისწყალობით, ჯანის სიმრთელეს, სულის სიმშვიდეს და წარმატებების სხვას. არაჩვეულებრივ ადამიანს, საქმის პროფესიონალს, დედას, ბებიას, უფროს მეგობარს მინდა ვუსურვო ჯანის სიმრთელე, წარმატებები ირად და სასკოლო ცხოვრებაში. ქალბატონო ნატრული, გილოცავთ ამ წარმატებას. თითოეულ ჩვენთაგანი დარწმუნებული იყო თქვენს ცოდნასა და გამოცდილებაში და ეს რა თქმა უნდა თქვენს დაამტკიცეთ და ნაციონალური მასშტაბით გვასახელეთ. ძალიან მომაყობრო მიყავი თქვენი მოსწავლე და ამის შემდეგ კიდე ულევ და ულევ წარმატებას გისურვებთ. ჩემი სკოლის პედაგოგს ნატრული ტაბიძეს ვულოცავ გამოცდების ჩაბარებას უმაღლესი შედეგით. ნატრული მას გილოცავთ მიღწეულ წარმატებას და გისურვებთ, რომ კიდევ მრავალი წელი გაგეტარებინა ჩვენს გვერდით. ნატრული მასწავლებელს ვულოცავთ უმაღლესი ქულის მიღებას და ვუსურებთ კიდევ მრავალ გამარჯვებას მის საყვარელ საგანში ქიმიაში.